PMG. Ფილმის მძევლები ვარსკვლავი ირაკლი კვირიკაძე ლეგენდარულ ენტონი ჰოპკინსთან ერთად დანტე სპინოტის ფილმში Now is Everything ითამაშებს. ფილმში რეჟისორმა ცნობილი ვარსკვლავების შთამომავლობას მოუყარა თავი. პროექტში ითამაშებენ ჯეკ ნიკოლსონისა და სტინგის შვილები, ასევე ალენ დელონის შვილიშვილი. ფილმში კიდევ ერთი ქართველი მხატვარი ლაშა ზამბახიძე მუშაობს, როგორც უკვე აღნიშნეთ, სწორედ მან გააცნო ირაკლი რეჟისორ დანტე სპინოტის. როგორც გამოცემა წერს, ფილმის კოსტიუმების დიზაინერია ოსკარზე 12-ჯერ ნომინირებული კოლინ ესტვუდი. როგორც ცნობილია, ასევე ფილმის გადაღებები აგვისტოს ბოლოს დასრულდება და ამის შემდეგ მას სხვადასხვა ფესტივალზე უნდა ველოდოთ და წარმატებებსაც მათ შორის ცხადია არ გამოგრჩება არც ერთი მნიშვნელოვანი დეტალი წარმატების შესახებ. ფოჩი რეგიონული თეატრების მეოთხე საერთაშორისო ფესტივალი გაიხსნა. წელს ფესტივალში მონაწილეობას მიიღებენ როგორც ადგილობრივი რეგიონული თეატრალური დასები, ისე ინგლისიდან, პოლონეთიდან, უკრაინიდან და ირანიდან მოწვეული სტუმრები. ფესტივალი დატვირთული იქნება მასტერკლასებით, სემინარებითა და პრეზენტაციებით, რისთვისაც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იტალიიდან და ლატვიიდან პედაგოგები და რეჟისორები მიიწვიეს. ფესტივალი 8-10 ივლისის ჩათვლით გაიმართება. ამასობაში თბილისის მერიის პროექტის თბილისის ცისქვეშ ფარგლებში 22 ივლისს ვაკის პარკში მსმენელის წინაშე ამსტერდამის უნივერსიტეტის სტუდენტური სიმფონიური ორკესტრი წარსდგა. შესრულდა ნაწარმოები ნიბელუნგების ბეჭედი სიტყვების გარეშე. ორკესტრში ჩართულია 30 შემსრულებელი და გამოყენებულია ვაგნერის პერიოდისთვის ახალი ინსტრუმენტები, როგორიცაა ვაგნერის ტუბა, ბასის საყვირი და ორმაგი ბასის ტრომბონი. ვაგნერის ეს ნაწარმოები საქართველოში პირველ შესრულდა 140-წლიანი ისტორიის მქონე სველინგ ორკესტრი, რომელიც 100-მდე სტუდენტს აერთიანებს. თბილისის შემდეგ ქუთაისსა და ბათუმს ეწევა, არ გამოგრჩება არც ეს მნიშვნელოვანი ღონისძიებები ცხადია ნარატივით. თბილისში მზიურის ტერიტორიაზე დღეს ნანა ჯანელიძის ფილმის ნეტავიკ თეატრი არის ჩვენება გაიმართება. ფილმი ადაპტირებულია ყუდას მენა დაქვეითებული საზოგადოებისთვის. ფილმის ჩვენების შემდეგ მოეწყობა დისკუსია, რომელსაც ფილმის რეჟისორი ნანა ჯანელიძე და მთავარი როლის შემსრულებელი ლეგენდარული ქართველი მსახიობი კახი კავსაძე დაესწრებიან. ინოჟესტებით ახალგაზრდა ხელოვანთა საერთაშორისო გაერთიანების პროექტია, რომლის მიზანსაც წარმოადგენს ყრუდას მენა დაქვეითებული საზოგადოებისთვის ჟესტური ენის გამოყენებით ფილმების ხელმისაწვდომობას. ამ ეტაპზე ადაპტირებულია 10 ფილმი. ჩვენებაზე დასწრება თავისუფალია.